აწარმოეს საქართველოსში კონკრეტულად და სხვა სახელმწიფოს მიერ დაორგანიზებული პროგრამები მეწარმეობის მხარდაჭერის გარკვეულ ეტაპზე მივიდნენ და გადადიან შემდეგ ეტაპზე. რა არის აქ მნიშვნელოვანი? და რატო გადავდივართ შემდეგ ეტაპზე? გადავდივართ იმიტომ, რომ ჩვენ უკვე შექმნით განვითარების რაღაც დონეს მივახციეთ, როდესაც ქართული წარმოებები ქმნიან კონკურენტუნარიან ქართულ პროდუქტს. შესაბამისად, ჩვენ ვთვლით, რომ შემდგომი ეტაპი უნდა იყოს ასეთი საწარმოების ხელშეწყობის პროგრამების მიზნობრიობის გაზრდა, მათი ურთიერთსტრუქტურირების უფრო მეტი ხარისხის გაზრდა, რათა სინერგიის ეფექტის საშუალებით სახელმწიფოს მიერ დახარჯული თითოეულ არმა მოიტანოს უფრო მეტი ეფექტი. ეს ერთი. რაც შეეხება კონკრეტულად აწარმოეს საქართველოს. პირველი, ახლავთ ის, რომ აწარმოეს საქართველოს ორი წლის პროგრამა დამთავრდა და თავრობის ბოლოს ხდომაზე 2016 წელს მიიქნა მიღებული გაწყვეტილება მისი გაგრძელების. მეორე იყო მიღებული გაწყვეტილება, რომ სახელმწიფოს მიერ თანადაფინანსების ყველა ფორმით გაცემული სახსრები იქნება მხოლოდ ლარჩი და რაც ლოგიკურია, იქიდან გამომდინარე კურსთა შორის სხვაობა და მერყეობა სერიოზულ რისკებს უქმნის დამწყებ ბიზნესებს და შესაბამისად ეს აძლევთ მათ შესაძლებლების რისკების დაბალანსების, ხო? და პროგნოზირებადობის სივრცეს მათ უგრძელებს. ამიტომ აქ გასაკვირი არ არის არაფერი. მესამე, ჩვენ გვინდა რომ როგორც ფაქტია, რომ დღეს აწარმოეს საქართველოსში მთავრობის მიერ განხორციელებული ყველა პროგრამებიდან არის უკვე ყველაზე პოზიტიური ბრენდი. ის ჩამოყალიბდა როგორც ბრენდი. მინდა რომ ამ ბრენდის პოზიტიური ძალა გადავიტანოთ სხვა პროგრამებზეც, რომ ერთი ქუდის ქვეშ ყველა ის პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ქართული წარმოების ხარდაჭერისთვის, იყოს აწარმოეს საქართველოს ფარგლებში. და შემდგომ უკვე ეს ბრენდი გადავიტანოთ იმ პროდუქტებზე, რომელსაც ეს წარმოებული ახორციელებს. მე მგონი ძალიან მარტივია, ეს გვაძლევს საშუალებას პოზიტიური მასშტაბირების ეფექტი იყოს უფრო დიდი და ეს გვაძლევს საშუალებას, როგორც თქვი, რომ ჩვენ ამთავრობის ასეთი დასკვნა შემდეგია. ჩვენ ამთავრობის პროგრამებით შევქმნით ქართული პროდუქტი, რომელიც არის ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი. ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩვენ მოსახლეობას მოუწოდოთ, რომ სხვა თანაბარ პირობებში იყიდეთ ქართული რამე თუ ის არის კარგი და ის არის კონკურენტული და ყველა ჩვენთაგან შეუძლია ამ გადაწყვეტილებაში მიიღოს თავისი წვლილი. ზოგ შეუძლია ეს ინტერნეტ სივრცეში გააკეთოს, ხო, არის მთელი პროგრამები. ზოგ შეუძლია სამუშაო ადგილზე გააკეთოს, ზოგ შეუძლია შესყიდვებში გააკეთოს, ზოგ შეუძლია რეგიონში გააკეთოს და იმოგზაუროს რეგიონში და ქართული პროდუქციის და წარმოების პრომოცია გააკეთოს. ივესალმები ჩვენ აღნიშნული ინიციატივას, ჩვენი კომპანია თვითონ სარგებლობს აწარმოეს საქართველოს დაფინანსებით. ჩვენ სულ რაღაც ორი კვირა გავიხსენით და გვაქვს ჩვენი მესეჯი და მიზანი ძირითადად არის ქართული პროდუქციის სახალისება დღევანდელი შეხვედრის მერე გერმანოთ უკვე გამოუყო სპეციალური ადგილების ტენდები ქართული კომპანიების რომლებიც აწარმოებენ და სარგებლობენ აღნიშნული პროგრამებით. რა თქმა უნდა, ყველა მიმართულება უნდა გავძლიერდეს არა მარტო ჩვენს ქსელში, არამედ სხვაგანაც რომ განავითაროთ და სახალისება ბუცოთ ქართული პროდუქციის რეალიზაციას. აი ამ პროექტებში მონაწილე ხალხი არ აძლევს საშუალებას თანხები გავიდეს ამ ქვეყნიდან. ან მე მაგალითად მივიღე წელს 8 ჰექტარზე მივიღე 8 ტონა ხორბალი. ანუ ეს ნიშნავს, რომ მე ერთმა კაცმა, რომელსაც ყავს ჩემი პატარა გუნდი, არ მივეცი საშუალება შემოსულიყო უცხო ქვეყნიდან ეს პროდუქცია და ანუ დავტოვე საქართველოს. ფიქრობ, რომ თითოეულმა მინიმალური ერთი აგურის დონეზეც რო დადოს თუ ოდნავ სურვილი და ცოტა განათლება და მონდომება ერთვის თან, ფიქრობ, რომ გენიალური პროექტია. ჩვენი კომპანია შეიქმნა ზუსტად ამ პროგრამის ფარგლებში, აწარმოეს საქართველოს ფარგლებში და მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ რომ არ ყოფილიყო ეს პროგრამა და მთავრობის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან ხარდაჭერა ვერ შეიქმნებოდა საწარმო. დღეს უკვე საწარმო აშენებულია და წარმოება გაშვებულია. ჩვენ ძირითადად ორიენტირებული ვართ ქაღალდის სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა მასალისაგან ერჯერადი მოხმარების საგნების წარმოებაზე და ასევე სხვადასხვა შესაფუთი საგნების წარმოებაზე. ძირითადი მიზანი რაც იყო, ეს იყო იმპორტის შანაცვლება რაღაც დონეზე მაინც და ეს მოხერხდა და მომავალშიც აუცილებლად უფრო გაფართოვდება ეს საწარმო რესურსები, რაც ჩვენ გაგვაჩნია და რაც სხვა კომპანიებს გააჩნია და მეტად შანაცვლება იმპორტი, ამავდროულად ვარაუდობთ რომ გავიდეთ ასევე ექსპორტზედაც. დღევანდელი შეხვედრა
დრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი კერძო სექტორისთვის. ჩვენ განვიხილეთ ის პროექტები, რომელიც განხორციელდა ამ ბოლო წლებში, რამაც ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. კომპანია Schuchman Wines Georgiaც არის ამ პროექტის ბენეფიციარი. შესაბამისად ძალიან დიდი აქტიურობა ჰქონდა კერძო სექტორს ამ პროექტისადმი და ერთიან სივრცეში ქართული პროექტის პროდუქტის პოპულარიზაცია, ეს არის მნიშვნელოვანი ყოველი ჩვენთაგანისთვის და საქართველოს ეკონომიკისთვის, რაც მთავარია.